ნახარომ გორის მერობისთვის და მუნიციპალიტეტის გამგებლობისთვის იბრძოლებენ საკრებულოს დამოუკიდებელი დეპუტატი თამარ თედრიაშვილი და ექსპერტი თვითმმართველობის საკითხებში მიხეილ ჩიტაძე. მიხეილ, ეს ადამიანები ახლა სტუდიაში იმყოფებიან. მოგესალმებით და გმადლობთ, რომ დაგვთანხმდით სტუდიაში მოსვლაზე. იქიდან გამომდინარე, დღეს საკმაოდ დატვირთული დღე გქონდათ და ჟურნალისტების ყურადღების ცენტრში იყავით, განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში. იქიდან გამომდინარე, რომ სხვა დროსაც იწვევთ ჟურნალისტების ინტერესს. ქავატონ თამარ, მე ვიცოდი, რომ თქვენ აღარ აპირებით არჩევნებში მონაწილეობის მიღებას. რა მოხდა? რატო გადაწყვიტეთ? მივესალმები მაყურებელს. კარგია, რომ ამ თემასთან დაკავშირებით არის დღეს გადაცემაში და მაქვს შესაძლებლობა, რომ განმარტო, თუ რატომ გადავწყვიტე გორის მუნიციპალიტეტის გამგებლის კანდიდატად ვიყარო კენჭი თვითმმართველობის არჩევნებში. მოკლედ, თქვენ იცით, რომ მე ვიყავი წინააღმდეგი ჩვენი ქალაქისთვის თვითმმართველის სტატუსის გაუქმების და რამდენადაც შევძელი მებრძოლა, ასე ვთქვათ, აი ამ სტატუსის დასაცავად. მე გავაკეთე თითქმის ყველაფერი ამისთვის, მაგრამ არის კიდევ ბევრი გზა დარჩენილი, რომ რაღაცნაირად გავლენა მოვახდინოთ გადაწყვეტილებაზე, შვიდი თვითმმართველი ქალაქისთვის სტატუსის გაუქმება რომ არ მოხდეს, და ეს არის საკონსტიტუციო სასამართლოს გზა. და ის საყვედურები, რაც ბოლო დროს ჩემს მიმართ ისევ იყო, რამდენადაც მე მეუბნებოდნენ ადამიანები, რომ რაღაც ფარხმალი დავყარე, აღარ ვიბრძვი თვითმმართველის სტატუსისთვის და ანუ რაღაც აღარ ვარ აქტიური ამ კუთხით, მე აი დღეს ჩემი მხრიდან განვაცხადე, რომ ეს ასე არ არის და მე ვაგრძელებ ბრძოლას. დღეს მოკლედ, მე დამოუკიდებელი კანდიდატი უნდა ვიყო და საინიციატივო ჯგუფი წარადგენს დამოუკიდებელ კანდიდატს და გორის საოლქო საარჩევნო კომისიაში შეიტანა განცხადება აი ამ ჯგუფმა და მოითხოვა რეგისტრაცია თვითონ საინიციატივო ჯგუფის და თან ახლავს მათ განცხადებას ჩემი თანხმობა, რომ მე თანახმა ვარ, კენჭი ვიყარო თვითმმართველობის არჩევნებზე გორის მუნიციპალიტეტის, ანუ რაიონის გამგებლის კანდიდატად. და ეს, ნუ მოკლედ, შემდეგ შეეკითხებოდეს და ჩემი ეს გადაწყვეტილება არის პირდაპირ დაკავშირებული ჩემი მიზანი არის იმაში, რომ ჩვენს ქვეყანაში კონსტიტუცია და კანონი იყოს შესაბამისი და მოქალაქეებს ეძლეოდეთ საშუალება, რომ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა, ვინაიდან ჯერ ისევ მოქმედებს დღეს მოქმედი საარჩევნო კოდექსით. მეც და ბატონ მიშასაც გვეძლევა უფლება, რომ დავარეგისტრირო ჩვენი კანდიდატურები, ვინაიდან ჯერჯერობით ის დადგენილება, რომელიც თვითმმართველი ქალაქების სტატუსთან არის დაკავშირებული და მუნიციპალიტეტების გაერთიანებასთან არ არის ჯერჯერობით შესული ძალაში, და ამიტომ საოლქომ, ნუ ცესკომ და გახსნა ოლქები, ჩვენ გვაქვს ორი ოლქი გორში, როგორც თემში, ასევე ქალაქში, არის საარჩევნო უბნები გახსნილი და ეს პროცედურები ვერ იქნება გამართლებული და კონსტიტუციური, თუ კი არ იქნებიან დარეგისტრირებული მაგალითად საინიციატივო ჯგუფები, არასამთავრობო ორგანიზაციები და ასევე იმ პარტიების წარმომადგენლები, ვინც შემდგომში აპირებს არჩევნებში მონაწილეობას, რადგან ყველა დადგენილება, რომელსაც ღებულობს თუნდაც საუბნო კომისია, თუნდაც საოლქო, უნდა გასაჩივრდეს და თუ კი არ იქნებიან ეს წევრები დარეგისტრირებული, გასაჩივრებელიც არავინ არ არის. ამიტომ საოლქო საარჩევნო ვალდებულია, რომ დაარეგისტრიროს ეს ჯგუფი, რომელსაც დღეს მიმართა განცხადებით საინიციატივო ჯგუფი, რათა მათ მიეცეთ საშუალება მონაწილეობა მიიღონ დია კომისიების მუშაობაში. კარგი, ბატონო მიშა, მე მინდა კითხო თქვენ, მაყურებელი ალბათ გაუჩნდება კითხვა. ჩვენ ვიცით, რომ არ აქვს ცესკოს უფლება სამართლებრივად, რომ უარი კითხრათ რეგისტრაციაზე, რომ დაგარეგისტრირებთ, აი რა შეიცვლება? იქიდან გამომდინარე, რომ ვიცით, რომ თვითმმართველობის რეფორმა დამტკიცა უკვე საქართველოს პარლამენტმა, მუნიციპალიტეტების გაერთიანების საკითხი უკვე გადაწყვიტა ხელისუფლებამ და გაერთიანდება მუნიციპალიტეტები. ჯერჯერობით მოდი ესე ვთქვათ, არაფერი არ დამტკიცებიათ, არაფერი არ გაუტანიათ, კანონის სახე არ მიიღეთ, კანონი მუშაობს. კი, ძალაში არ არის შესული. ძველი კანონი მუშაობს. იმის ძალაში შესვლამდე ჯერ გასავლელი აქვს პარლამენტის მეგობრები კიდე ერთი მოსმენა, ხო? დიახ.
თუ ორი მოს არამდენიც არის ორი ორი თუ არ შევე კიდე ერთი მოსმენაა გასავლელი ამას გარდა პრეზიდენტმა უნდა მოაწეროს ხელი შესაძლებელია თქვა ვეტოს უფლებას გამოიყენოს პრეზიდენტო მე ვეტოს მოხსენს უფლებას შესაბამისად ეს შეიძლება რომ ვეღარც მოასწორო იმიტომ რომ პროცედურები შეიძლება გაიწელოს გაიწელოს მაგრამ ვერ გასწრებს ეს ის აგვისტოს 20 ხო იმიტომ რომ აგვისტოს 20-ში საარჩევნო კამპანიები უნდა დაიწყო პარტიებმა შესაბამისად გარკვეული უნდა იყოს რა სქემით და რა სისტემით უნდა ჩატარდეს არჩევნები? სისტემით უნდა ჩატარდეს პარტიები, ისე რომ ყველაფერი გადაწყვეტილი არ არის და მეორე მხრივ გადაწყვეტილი სწორი იყოს. ჩვენ გვაქვს ამის უფლება და ვიყენებთ ამ უფლებას. ჩვენ ვიბრძვით იმისთვის, რომ ქალაქი და მუნიციპალიტეტი ერთმანეთისგან დამოუკიდებლად იყოს, შეუწყოთ ხელი ქალაქისას და სოფლის განვითარებასაც. ეს არის ჩვენი მთავარი პრინციპი, ეს არის ჩვენი პრინციპია, რომ გაგრძელებს რეფორმა იმ დასახული კურსის, რომელიც იყო აღებული, თქვა 2013 წლის ვითომ რეფორმით, მაგრამ მაშინ იყო ეს სტარტი და ჩავთვალეთ, რომ უკაი ბევრი ვერაფერი გაკეთდა, მაგრამ მე გაკეთდებაო, მაგრამ უსმოთ ვიღაცას მოუნდათ, რომ ესე იმ პირობებში დაგაბრუნონ და აღადგინონ ის ძალიან ცუდი სისტემა. რაც ეს არის კარგი სისტემა პირდაპირ ხასუსო, მაგრამ ის ბევრად ცუდი იყო, იმიტომ რომ შეგვედევს ბევრ ამაში, მაგრამ ამაში განსაკუთრებით შეგვედევს ის წინააღმდეგობები, რომლებიც აი ვერანაირად ვინც არ უნდა მოვიდეს და ვინც არ უნდა ავირჩიოთ ვერანაირად. თუ დაგარეგისტრირდით CSCO და შემდგომ მუნიციპალიტეტები გაერთიანდა, ამ შემთხვევაში რა ანაბიჯებს გადაწყვეტთ? ეს იქნება ჩვენი უფლების დარღვევა, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენ გასაჩივრებთ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ კანონის შესაბამისად ვიმოქმედ, ჩვენ კანონი არ დაგვიგებია არც ერთ შემთხვევაში. თუ გავიხსენეთ იმ 2013 წლის რეფორმას, ის მოწინააღმდეგეები, რომლებიც ბლოკავდნენ კანონს, იმათ არც ერთი კანონი თქვათ ბერკეტი არ გამოუყენებიათ. მაგრამ ჩვენ კანონს არ ვარღვევთ, ჩვენ ვიდიოთ კანონი კანონიერად. ეხლა უქმნით პრობლემას, პირდაპირ შემიძლია თქვა. იმიტომ რომ რა არის ისეთ რომ ეს აი ესეთნაირად საქმის გადაწყვეტა და თან ისეთი საქმის რასაც თვითმართველობა ჰქვია რომ ეს საფუძველია ქვეყნისა უბრალოდ არ შეიძლება იმიტომ რომ ვიგასას მოუვარა ხუსტური არა ქალაქებს წავაგებო და ამის გულისთვის თქვა სისტემას დაარტყან ნუ აი ეს ძალიან ცუდია ქვეყნისთვის და ყველასთვის პირველ რიგში მათთვისვე იმიტომ რომ პირველი მაგათ მოხდებათ ეს ნანგრევები რომელსაც ჩამოანგრევენ სისტემებს დღეს თქვენი განცხადების შემდეგ ქართული ოცნების ადგილობრივი ორგანიზაციის წარმომადგენელმა გააკეთა განცხადება და არასერიოზული უწოდა იმ კონკრეტულად ვინ გააკეთა მიიხშა გოგინაშვილმა გოგინაშვილმა თავისიანების საქმიანობას მიხედოს არასერიოზული ის არის რასაც უკეთებენ ქვეყანას ეს სისტემა ეს ქვეყანა საძირკვლესაც აცლია თვითმართველობა წეგან ყოველთვის არა თქვი თვითმართველობა არის საფუძველი ეს თუ არ ჩაუყარეს წესია ქვეყანას თავზე ჩამოიგრევენ და ჩამოგვაგრევენ მეორე ჩვენს. მაგრამ პირველი მაგათ მოხდებათ ნამტრევები და ცოტა სერიოზულად ეგენი მიუდგნენ. ჩვენ კანონს არ ვარღვევთ და ძალიან სერიოზულად ვიბრძვით თვითმართველობის განვითარებისთვის. კარგი, არასამთავრობო ორგანიზაციებმა განცხადება და არაკონსტიტუციურად ისინი თქვენ რომ ეს თვითმართველობის რეფორმა გამოცხადდეს არაკონსტიტუციურად ცნოს გასაჩერონ ოპოზიციურმა პარტიებმა და შემდგომ უკვე გამოცხადდეს როგორც არაკონსტიტუციური. რამდენად არის ეს შესაძლებელი და აი თქვენ მაგალითად რა არგუმენტები გაქვთ იმისთვის, აი რატო არის არაკონსტიტუციური? მოგახსენებთ. აი ზუსტად ბატონი მიშას აი ამ კომენტართან დაკავშირებითაც იქნება პასუხი. ეხლა რაზეც მე ვისაუბრებ, რა არის უფრო არასერიოზული და რა სერიოზული. და ეს რაღაც ისეთი შეფასებები არის ძალიან უხერხული. მე ვფიქრობ ვინაიდან ვიდრე არასამთავრობო ორგანიზაციებმა სხვათა შორის მიმართეს კომისიებსაც, რომ დამკვირვებლებად დარეგისტრირდნენ და მათ უარი მიიღეს უკვე ესენი უკვე სასამართლოში ასაჩივრებენ იმ უარს. მსგავსად ჩვენი საინიციატივო ჯგუფებისა მათაც მიმართეს რამოდენიმე ხნის წინ. რა არის ახლა აქ საკამათო? მაშინ როდესაც ხელისუფლების დავალება ძალიან წარმატებით შეასრულეს საკრებულოებმა, თქვენ გახსოვთ, ალბათ გახსოვთ, როდესაც ჩვენი გორის საკრებულოს სხდომა მიმდინარეობდა, იქ ძალიან ბევრჯერ გაისმა რეპლიკა, რომ ჩვენ არ გვებულობთ გადაწყვეტილებას, ეს არ არის ხალხო გადაწყვეტილება, ამბობდნენ საკრებულოს წევრები. და მე მათ ვთხოვდი, რომ
მათ გაეაზრებინათ, რომ ეს ისინი ხელს წევენ თანხმობის ნიშნად, რა თქმა უნდა, ეს არის გადაწყვეტილების მიღება. ისინი ამბობენ, რომ უბრალოდ მოიწონეს და შემდგომ უბრალოდ გაგრძელდებოდა ეს პროცესი. აი, უბრალოდ მათი მოწონება, როგორც რასაც მე ვამბობდი, ხელისუფლებამ ჩათვალა იმ მოსახლეობის აზრის გამოვლინებად, რომელი მოსახლეობა ცხოვრობს ამა თუ იმ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე და ვისთვისაც უნდა ეკითხათ აზრი, ეს კონსტიტუციითაც გარანტირებულია და თვითმართველობის კოდექსიც ამას მოითხოვს. და აუცილებლად უნდა ჩატარებულიყო შეხვედრები, საჯარო განხილვები და თუნდაც მხოლოდ და მხოლოდ აზრი ეკითხათ ადამიანებისთვის. ინფორმაცია მიეწოდებინათ, რომ ხელისუფლება ამას აპირებს და იქნებ მოსახლეობა იყო მომხრე, რომ გაუქმებულიყო თვითმართველის სტატუსი ქალაქისთვის და თემისთვის და ერჩივნა ერთიან მუნიციპალიტეტში ცხოვრება, ხომ? ესეც ხო იყო შესაძლებელი. და ის სწორედ ეს იყო არასერიოზული, როდესაც საკრებულოებმა არა მარტო გორში, არამედ თითქმის ყველა ქალაქში ერთ დღეს, ერთ საათზე მიიღეს გადაწყვეტილება და ისე რომ მოსახლეობას, რომელი მოსახლეობის აზრიც შემდეგ ხოლმე ძალიან ხშირად ახსენდება და აპელირებენ, რომ თითქოს მოსახლეობის აზრი უნდა იყოს გათვალისწინებული ამა თუ იმ ინიციატივის გაჟღერების შემთხვევაში. მაგალითად გავიხსენებ ევროპის მოედანს ანა სოლოგაშვილის სახელის მინიჭებას, რომელიც პირდაპირ მითხეს, ეს ხალხი უნდა ვკითხოთ და ამ დროს არ კითხეს ხალხს თვითმართველის სტატუსი უნდოდა თუ არა თავისი ქალაქისთვის და თემისთვის. სწორედ ეს არის არაკონსტიტუციური და სწორედ ამას ასაჩივრებენ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციები, როგორც ვიცი, პრეზიდენტსაც აქვს იგივე პოზიცია და ეს არის აბსოლუტურად სწორი და დემოკრატიული პოზიცია და ასევე მიმართვა შეუძლია ამასთან დაკავშირებით პარლამენტარებს 30 ადამიანის 30 დეპუტატის შემადგენლობით, თუ კი შეგროვდება ეს ადამიანები და ამდენი 30 დეპუტატი, მათ შეუძლიათ საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართონ და დღეს გავრცელდა ინფორმაცია, წავიკითხე დეპუტატები, როგორც ვიცი, ერთმანეთთან იწყებენ მოლაპარაკებას, რომ შეგროვდეს ეს ხმები. Ну, მე არ მაქვს ახლა ილუზია, რომ უმრავლესობიდან ვინმე მხარს დაუჭერს ამას. შეიძლება ბულში მხარს უჭერდა ბევრი ვიცი, რომ არ იყო მომხრე, მაგრამ რა თქმა უნდა, მამაღლა არავინ არ გააკეთებს. და ალბათ მხოლოდ ის სამი ოპოზიციური პარტია, რომელიც წარმოდგენილია პარლამენტში, ეს ევროპელი ნაცები, ევროპული საქართველო უკაცრავად, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და გერმანიაშვილის პატრიოტთა ალიანსი, ფიქრობ, თუ კი მათი ნება იქნება და ეს უნდა იყოს, ვინაიდან ისინი იყვნენ თვითმართველობის მომხრე, თუ მიმართავენ საკონსტიტუციო სასამართლოს, ეს ალბათ იქნება ერთი ბერკეტი კიდევ, რომ ანტიკონსტიტუციურ გადაწყვეტილებებზე მიიღონ შესაბამისად პასუხი. გასაგები. ბატონო მიშა, არასამთავრობო ორგანიზაციები თავდაპირველად გამოდიოდა და აცხადებდით, რომ ხელისუფლებას არ უნდა გადაედგა ეს ნაბიჯი, ახლა კი აი გარკვეული ბეგეგმაზე გადახვედით თქვენი და ქაბატონი თამარის ქმედებით. კიდევ ხომ არ დარჩა ისეთი ნაბიჯები გადასადგმელი, რაც შეიძლება შეაჩეროს ეს პროცესები, ანუ ხომ არ გავკეთეთ? რა არის ეს დინამიური პროცესი? ახლა ჩვენ ეს გეგმა ყოფილა და არც არ არის ბეგეგმა, ეს არის ის განვითარების პროცესების განვითარება და შესაბამისი რეაგირება ჩვენგან, რაც მიმდინარეობს ქვეყანაში. იმიტომ რომ პირველი რეაგირება იყო, რომ თხოვეთ დაგულაპარაკებონ, არ დაგულაპარაკნენ, ვიდრე პარლამენტში არ გადავიდა საკითხი, ხო, როდესაც მთავრობაში იყო საკითხი, ასოცმა ორგანიზაციამ თხოვეთო ჩაქვთ პროცესშიო. ისე მიიტანეს პარლამენტარამდე, რომ ფურცელიც კი არ დაუნახებია შორიდან, რის შეტანას აპირებდნენ, ხო? ეს ხო ჩვენ წინ გაიარა რა. ამაზე ვიბრძოდით. ეხლა პარლამენტში შევიდა, ხო, ვერ აბავენ თავს, ჯერ კიდევ გვაქვს. ეხლა ოლქები გახსნეს, ნებაებოწონა და დაანაგეთო, იმიტომ რომ კანონი ძველი მოქმედებს, ახალი არ მოქმედებს. იმიტომ რომ ახლა ამოქმედებელი კიდევ ბევრი პროცესურა. ეხლა ჩვენ შევესწრებით ყველანაირად, თუ ეს პროცესი შევაჩეროთ, რასაც ჩავთვლით საჭიროდ. ოღონდ რა თქმა უნდა, აუცილებლად კანონიერების ფარგლებში ჩვენ კანონს არ დავარღვევთ. ჩვენ ვცდილობთ კანონიერების ფარგლებში. ეხლა დავინახავთ, არის თუ არა ჩვენი ქვეყანა სამართლებრივი ქვეყანა, ხო? შეიძლება თუ არა იგივე სასამართლოზე ან იგივე საარჩევნო ცესკოშიც საჭიროა. მაგრამ ფაქტია, რომ ცესკოზე გავლენა დღეს ცესკომ. ისეთი რამ გამოაცხადა, რომ უბრალოდ არ ვიცი რა დავა, ხო? გააკეთა განცხადება, რომ არ დარეგისტრირდება დამოუკიდებელი დეპუტატები, არც კანონის მუხლი მიუთითებია, არ დადგენილება, არც არაფერი, ვეძებეთ, ვეს კანონში ვიპოვეთ ის ვადები, რომლებიც გამოყარდა, ვეს მაგათ მაგათ დადგენილებაში და ყველაზე ცუდი ის არის, რომ ყველგან საფუძვლის გარეშე უბრალოდ ინფორმაციად გამოაქვეყნეს. Ну, ვიღაცას გონიათ ალბათ, რომ ვიღაცა იდიოტია და ვერ წაიკითხავს იმის ქვეშ რა დაეს, ხო? და შეგვაშინეს, რომ აი ესია და თითი დაგვექნეს. არ არის ასე რა, იმიტომ რომ ჩვენ შევეძებით გამოვიყენოთ ყველა ბერკეტი, ყველა კანონიერი ბერკეტი იმისთვის, რომ არ მოხდეს ეს საშინელი პროცესი, რომელიც დაგვწევს ისე 2000
13-ში. ერთა კანონში არ არის სასახად მითითებული, როდიდან და დაიწყოს რეგისტრაცია. ანუ არ არის რიცხვი. შეზღუდული არის 1-1-57 დღე. არა უბიანეს. რომელზე უფრო ახლოს არჩევნებთან არ უნდა დარეგისტრირდეს. სხვა ვადა არ არის, მაგრამ ახლა კომისიამ გამოკიდა იქ რაღაც 60 დღიანი, ესე იგი 60 დღე არ გამოვაცხადეთ, აი 60 დღიდან 57 დღემდე უნდა დარეგისტრირდეს. წარმოვადგინოთ და ასე შემდეგ. ეს რომ იყოს 60 დღე რომ იყოს, ჩვენ თუ კი დავრეგისტრირდებით, შემდეგ უნდა შევაგროვოთ ხელმოწერები. და ეს ფორმები უნდა ავიღოთ საარჩევნო კომისიიდან, სპეციალური ფორმებია და უნდა დავიწყოთ ხელმოწერების შეგროვება, ამ მოხშევლის 1% უნდა შევაგროვოთ, ხომ იქ რეგისტრაცია. ქალაქის შემთხვევაში ეს არის 400 რაღაცა ადამიანი და 1000 რაღაცა ადამიანი. დიახ. და როგორ შეიძლება ჩვენ ესეთი შემჭიდროებული ვადა გქონდეს და ვერ მოვასწროთ თქვათ ხელმოწერების შეგროვება. ამიტომ, როდესაც კანონში წერია, რომ არაუგვიანეს არჩევნებამდე, არჩევნების დღემდე არაუგვიანეს 57 დღისა, სხვა არაფერი არ წერია. მე შემიძლია 1 წელი ჩადოთ დავარგები, მე თუ კანონი არ ვიგზალავს ამას, ხო? კი, მაგრამ ჩვენ ვიხამძღვანელეთ სწორედ იმით, რომ ცესკომ ოლქები გახსნა, ოლქებმა გახსნეს უბნები და ჩვენ ესე იგი უბნებში ხომ მუშაობა მიმდინარეობს. ოლქის ოლქი საკმარისია, იმიტომ რომ ქალაქში გახსნელია ჩემს მუნიციპალიტეტში. აი, უკვე ათლას ვიწყებთ, რომ ჩვენ შესაძლებელია დავრეგისტრირდეთ. ხო, შეიძლება 1 წელი ჩადოთ წარგვენია ცესკომში, რატომაც არა კანონმა საჩემიზღუდა, რომ არ შემიძლია საინიციატივო ჯგუფი ყავდეს 1 წელი. აი, თუ კი ვარს გეტყვიან, აქ უკვე იცით როგორ იზღუდება ჩვენი უფლება, როგორ ირგვევა? ანუ იმ პარტიებს, რომლებმაც თითქმის საარჩევნო კამპანიები დაიწყეს უკვე, მერები წარადგინეს და ჩვენ გვერდება საშუალება წინა საარჩევნო კამპანიის დაწყების. თუ კი არ ვიქნები დარეგისტრირებული და მხოლოდ ალბათ 20 დღე გვექნება მერე წინა საარჩევნო კამპანიისთვის, თუ კი 60 დღით 60 დღემდე არ გვექნება არჩევნებამდე 60 დღემდე პერიოდში არ გვექნება უფლება წარდგენის. და შემდეგ კიდევ ვიმეორებ წარდგენის საინიციატივო ჯგუფმა უნდა წარადგინოს 60 დღით ადრე, შემდეგ მომდევნო დღეს უნდა იყოს პასუხი, რეგისტრირდება თუ არა საინიციატივო ჯგუფი, შემდეგ და ეს პროცედურები, მე ეს ფორმები, შევსება, ხელმოწერები, იქ მე დახარვეზება, ასე შემდეგ, ასე მე რეგისტრირდები უკვე კანდიდატად, როდესაც წარადგენ ყველა მოთხოვნილ დოკუმენტაციას და შემდეგ თუ კი დარეგისტრირდები, მაშინ იწყებ წინა საარჩევნო კამპანიას. ეხლა ჩვენ ხო ხვალ ვერ დავიწყებთ, ჯერ რეგისტრაცია არ არის მომხდარი. საინიციატივო ჯგუფების. აი ამას ვამბობთ, რომ ქვეყანაში სადაც მოქმედებს ის კანონი, რომელიც კანონსაც ჩვენ ვემორჩილებით, რომელიც კანონითაც, კანონის შესაბამისად ჩვენ მიმართეთ, უბრალოდ საინიციატივო ჯგუფებმა ჩვენი თანხმობით მიმართეს საოლქო საარჩევნო კომისიას, ამ კანონის თანახმად ჩვენ გვაქვს უფლება, ვიყოთ კანდიდატები და შემდგომ როგორ განვითარდება მოვლენები, დაველოდოთ ამით ჩვენი საარჩევნო უფლება არ უნდა დაირღვას. კარგი. იმ შემთხვევაში თუ პროცესები ისე წარიმართა როგორც თქვენ გსურთ და არ გაერთიანდა მუნიციპალიტეტები, თქვენ გაიარეთ მოითხოვეთ დარეგისტრირება და დაგარეგისტრირდეთ ცესკომ, მიიღებთ თუ არა უკვე რეალურად არჩევნებში მონაწილეობას და იქნებით თუ არა რეალური კანდიდატები როგორც ქალაქის ასევე რაიონის. რა თქმა უნდა, ხა ეს ჩვენი არასერიოზული ნაბიჯი არ ყოფილა, ჩვენ ყველანაირად ჩვენი მიზანი სხვა იყო. დიახ, ისიც არის ჩვენი მიზანი, მაგრამ ისე რომ ჩვენ ის ადამიანები, ვინც ჩვენს რეგისტრაციაზე და ჩვენს კანდიდატურაზე მიცემს თანხმას, ან მოგვიწერს ხალხს, ჩვენ ვიყავით კენჭი თვითმართველობის არჩევნებზე, ჩვენ ამ ადამიანებს რა მე პირადად მაგალითად ნამდვილად ვერ მოვატყუებ და ვეცდები რატომაც არა. მით უფრო რომ ქალი კანდიდატები ძალიან ცოტა არის ხოლმე პარტიებიდან წარდგენილი და შესაძლებელია საერთოდ არ იყოს და ეს მომენტი მე ხელიდან არ მინდა გავუშვა, როდესაც საინიციატივო ჯგუფს აქვს ამისი უფლება და მე შემეძლება ვიყარო კენჭი გამგებლის თანამდებობაზე. სურს მიშა ჭიტაძეს გორის ნერობარია. არ ვიცი, არ მგონია მე უბრალოდ მე კიდე ერთხელ ვაფიქსირებ, ეს არის ბრძოლა იმისთვის, რომ თვითმართველობები არ გაერთიანდეს. მე ძალიან მეეჭვება, რომ თქვა არჩევნებში რეალურად მიიღო მონაწილეობა, მაგრამ მე ვეცდებიო ჩემი უფლებები სრულად გამოვიყენო როგორც მოქალაქისა და როგორც გორელისა და თქვა მიიყვანო იქა, ну, ეს სიტყვით პატარა წული შევიტანო ამ ბრძოლაში. მაგრამ არ გამორიცხავ იმას, თუ იქნება პირობები, შეიძლება გავაკეთო. მიზანი აი ამ დაწყების ჩვენი აი ამ საქმიანობის და უბრალოდ აი ამ ყველაფრის რაც ახლა დავიწყეთ და გვინდა რომ დავრეგისტრირდეთ არის პირდაპირ უბრალოდ აი კონსტიტუციურ პროცესებში მონაწილეობის მიღება და გავლენის მოხდენა იმ პროცესებზე, რასაც ქვია 7 ქალაქისთვის თვითმართველი სტატუსის გაუქმება. თამარი მიიღებს მონაწილეობას დიდი სიამოვნებით, მაგრამ ხმას ვერ მიმჩნევ, იმიტომ რომ თუ არ გაერთია. ხო, აი ახლა ჩვენ ეს გვაინტერესებს რამდენად
ვისანობის გადაცემის ბოლო სტუმრები მე უნდა დაგემშვიდობოთ მომდენო პარასკევამდე 10 საათზე დაიწყება დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვება სადაც მიშა ჩიტაძეს და თამარ თედლიაშვილს იქაც ნახავთ. ნახვამდე.